გამარჯობათ ბავშვებო, დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს სამი მაკრის ჩელენჯი და ჩვენ ახლა წესები შეცვალეთ და გვაქვს საღებავებიც უნდა გქონდეთ. ეს არის დიდი, ცოტა პატარა, საშუალო და ძანძო. აი ეს საღებავები, საღებავები და აი ეს კიდევ ეს ჩვენ დავირჩეთ სამი ფერი, რომელიცგანაც დავხატავ რამეს და მე ის უფრო კაი გამოა, თქვენ დაიჭეთ და კომენტარებში უნდა წერეთ. აი ეს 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 საპაკა მე ხა მინდა რომ ავიჩიო, მე მინდა რომ დავხატო, მოცადე რა დავხატო, მე მინდა რომ დავხატო ნაძვის ხეები, ნაძვის ხე. მე მინდა დავხატო, მე მჭირდება, მე მჭირდება, მე მწვანე და სამფერი. მე მწვანე, წითელი და ყვითელი. ნაცის. მე მჭირდება მაშინ. ყვითელი ცირისთვის მჭირდება საჩუქრებს. მე მინდა მაშინ შავი, სტაფილოსფერი და წითელი. შავი, სტაფილოსფერი და წითელი. ჩემი წა. კაი, მოდი დავიწყოთ ახლა და ხო? ესე იგი, შენ ამ ფერებს მინდა? წვანე. მოიცი რა ფერი მინდა? წვანე, წვანე. ყვითელი და წითელი. წვანე, ყვითელი, წითელი. მე ვხატავ რაღაცა ზის ჩასულს და ჩიტებს. ესე იგი, მე მინდა აი ხატავ. აი თუ გინდა დაგაჭუნებ, აი ეს დაგაჭუნებ. მე ვიწყებ. მე ვუტუნებ და მერი მაცე. ჩატრია. ანა ჩატრია. ოი, ჩატრია. მე ჩები და მე სული ჯერე ცოტა ხარ სესუსაც და მეც. ჩემი აზრით ჩვენ მოიგებთ ვიტრინე. შეიძლება შენ ყველა სხვადასხვა წარმოდგენა. შეიძლება შენ უფრო კაი თქვენ. ვიდრე ჩემზე. გოგო, ცოტა ფერადები გასალეთ სხვა რაფერია.
თავე და იმედია კაი გამოვიდა და ცოტა უნდა შევასრულო. შევასრულო კერა, ანუ შევაფერადო ცოტა. მე ნაძვის და დამასრულებზე გადავედი. ისიც არის, რა ქვიან, თუ აი სუდამოვწნან, რა ქვიან, მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით გამოიწერეთ. არხიდან ჩვენ მალე დავადებთ ფოტოს ჩვენ არხს და აღარ იქნება ესე. და კომენტარებს, უი, აქ წამიზო, კომენტარებს აღარ, კომენტარებს დასაწერებს აღარ დაბლოკავ, გავხსნი და შეგვიძლიათ მე დაწერო. ამან შეიძლება გაიყო ისე. ალექსანდრე მოვიდა. მიესალმე ბიჭო. მიესალმე მაყურებელს. გამარჯობა. ვასა ჩიკე. მამა. მერე გამოვიდა ვიმარ. ეხლა მე მოვში აი განახე. როგორი გამომიმართა? ოკო მამგონი. მოწოდე განახეთ აი. აი. გონი ლამაზი გამოვიდა. ჩემ ჯერად მოვჩენილ ვარ. აი შეშილის. როგორია ხე? ფასტიგნელი წერდა. ეხლა ეს არის ჩვენ მეორე რაუნდს გავაკეთებ ეხლა ამ ვიდეოში და სესილის ფერები მე მექნება და ჩემ ფერები იქნება სესილის და რასაც მე იმას დავხატავ. კარგი, სესილი დაახლოებით ნახატი და თქვა რომ ანახეოდა აი განახე. მე მექნება სესოს ფერები, სესილს ექნება ჩემი ფერები. ასე მე ამოვირჩევ რა ფერები. არა, ანუ იცი რა არის? აქედან ჩემი ფერიდან ანუ ჩემი ფერი გადაიცი, ფერები გადაიცი სესილს, სესილს გადმოჩენა. აღანდ ეხა წერა მუსიკა იყვაწები და იმიტომ დავაპაუზე და ვეღარ მასწრებს. ანუ ჩემი ფერებიდან ერთი ფერი გამოიჩიოს და მე ორი აიჩიოს. და მე სესილის ფერებიდან ერთი ფერი გამოიჩიო და მე უნდა იმასქნა. კარგი, წითელს ავირჩევ. ესენი გადავაქვს რომ გასრეს. წითელს და შავს ავირჩევ. არა, ერთი მომი. აა, მასო წითელი. კაი, წითელი. კაი, მოვიტან ხე მე ფუცლებს. და მოვიტანე ფუცლები. კაი, მე სესილისგან ავირჩევ. რა ფერი ფიქსირო? ყვითელი? ყვითელი, წითელი და წვანე. ვითელი, წითელი და წვანე. მე ავღებ წვანეს და ავირჩევ ლურჯს და თეთრს. მე ავირჩევ რიზისგან. არა. ეხლა უკვე მეორე რამ შეიძლება 4 რაღაცისა ჩვა. აიეს. მე ავირჩევ შავს, თეთრს, წვანეს და ლურჯს. მე ავირჩევ შავს, ჩემიდან წითელს, წითელი, შავი და წვანე. წვანე და კიდე ერთი. და აში ორი მინდა. ორი არის. ო, მეოთხეც აიჩი რა მოხდება. ა, ყვითელი. არა. შენ თქვი ლურჯი. არა, მე ლურჯი. არა. წითელი, ყვითელი და ლურჯი. წითელი, ყვითელი, ლურჯი და რა, წვანე? ის კომენტი. წითელი, ყვითელი, ლურჯი და წვანე. წითელი, ყვითელი, ლურჯი და წვანე. კომენტი.
კარგი, დავიწყო. ბავშვებო, დღეს ახლა ალექსანდრეს უნდა ჩვენთან ერთად დახატვა და გადავხედოთ. ალექსანდრესთან ერთადაც. აი, ბავშვებო, ჩვენ ასე ვართ. აი, ერთა. მესამე, გამარჯობა. გამარჯობა. კარგი. ეს არა გამშრალი. ალექსანდრე, ჯერ ნაიჩიო შენ ფერები. ფერები, რამ ფერი კინა? 4 ფერი. დააწვიდა. 4 ფერი უნდა იყოს. აი. ცოტა დაბრუნდა, მზე ჩავდი და იმიტომ. კარგი. აი, ჩვენ 2 წუთი მოვიდა. კაი, ალექსანდრე, შენ გინდა რამ ფერები? რა, 4 ფერი არ ჩი, ჩქარ, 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 2 წუთი გქდრო. ეხსიერება არ გათავდა. 2, ესა და ეს. ჩავ. ანუ რამ ფერები? არა, არა. ეს სტაფილოსფერი. სტაფილოსფერი. შავი, სტაფილოსფერი, შავი. ესა, ლურჯი, თეთრი. კაი, სტაფილოსფერი, შავი, ლურჯი და თეთრი. აი, ლურჯი და თეთრი აქვს და იმახსოვრე. სტაფილოსფერი, კანიდან და ყავის ყავისფერი უნდა და? არა, არა, არა. და კიდე თეთრი, არა, შავი უნდა. შავი. აი, ეს მინდოდა. ხო, ხო, კაი, კაი, კაი. კაი, მე მინდა ლურჯი, თეთრი. ხო, კაი, კაი, დავწყოთ.